Smartphone-ი შენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ყველგან, ყოველთვის და ნებისმიერ სიტუაციაში ის შენს გვერდითაა. ამიტომ მისი შერჩევისას აუცილებელი არ აჩქარდე და შეარჩიო ისეთი მეგზური, რომელიც არასოდეს გიღალატებს და მოგცემს ყველაფერს, რასაც მისგან ითხოვ. Smart-ის შერჩევა თითქოს ძალიან მარტივია, მაგრამ რეალურად ესე არ არის. თუ არ გინდა შენ და შენმა smartphone-მა ძალიან მალე ურთიერთობა ცუდად დაამთავროთ, დახარჯე შენი ცხოვრების რამდენიმე წუთი ამ ვიდეოზე და იყავი ბედნიერი შენი ახალი smart-ით, სანამ უბედური შემთხვევა არ დაგაშორებს. Smartphone-ის შერჩევისას ალბათ ყველანი ცდილობთ, რომ არსებულ ბიუჯეტში არჩევანი შევაჩეროთ ყველაზე სწრაფ smartphone-ზე. ესეთ შემთხვევაში ძირითადად ყურადღება მახვილდება პროცესორზე, ოპერატიულზე, ვიდეო ჩიპზე, მაგრამ ყურადღების გარეშე რჩება ის კომპონენტი, რომელსაც ყველაზე დიდი გავლენა აქვს მოწყობილობის მუშაობის უშუალო სისწრაფეზე. ეს კომპონენტი, რა თქმა უნდა, არის მოდული მეხსიერება, იგივე შიდა მეხსიერება და იგივე ROM-ი. ზოგიერთი ადამიანი ამ მეხსიერებას იმენა თავის მეხსიერებასაც ეძახის. მუდმივი მეხსიერება ესეთი მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ჩვენ smartphone-ში არსებული ნებისმიერი ინფორმაცია არის მასზე შენახული. ოპერაციული სისტემა, თამაში, პროგრამა, ფოტო, ვიდეო ან SMS-ი წერია მუდმივ მეხსიერებაზე და როცა ჩვენ რობელიმე მათგანს ხსნით, პირველ რიგში ეს ინფორმაცია უნდა იქნეს ამოკითხული მუდმივ მეხსიერებიდან და მხოლოდ ამის შემდეგ გადადის ეს დასამუშავებელი ინფორმაცია ოპერატიულში, პროცესორში და ვიდეობარაძე. ამიტომ თუ მოდმი მეხსიერებიდან ამოკითხვის სისწრაფე იქნება დაბალი, ყველაფერი გაიხსნება და იმუშავებს ნელა. ეხლა შენ ეკრანზე ხედავ მეხსიერების ტიპებს, რომლებიც დღეს არის გავრცელებული, საუკეთესო და ყველაზე სწრაფი მეხსიერებიდან ყველაზე ნელ მეხსიერებამდე. რაც შეეხება ამ უკანასკნელს, ეს მეხსიერება იმდენად მოძველებული და ნელია, რომ არ გირჩევს საერთოდ გაიკარო ახლოსაც კი მოწყობილობას, რომელშიც გამოყენებულია ესეთი მეხსიერების ტიპი. რაც შეეხება დანარჩენებს, ყველა არის აბსოლუტურად ადეკვატური, მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო ახალი ტიპის და სწრაფის მეხსიერება ყოველთვის არის და იქნება უკეთესი. გავრცელებული აზრი, რომ რაც უფრო მეტია ოპერატიული მეხსიერება, მით უფრო მძლავრია smartphone-ი, მაგრამ რეალურად ესე არ არის. ოპერატიულის რაოდენობას არ აქვს არანაირი გავლენა smartphone-ის სიმძლავრეზე და სისწრაფეზე, მაგრამ მეორეს მხრივ ოპერატიულს უზარმაზარი გავლენა აქვს, მაგრამ არა რაოდენობით, როგორც უკვე აღნიშნე, არამედ ოპერატიულის ტიპით და სამუშაოს სიხშირით. მაგრამ ჩემი აზრით თავარი მაინც ის არის, იცოდე რამდენი გიგაბაიტი იქნება შენთვის ოპტიმალური, რომ არაფერში პრობლემა არ ქონდეს და არ გადაიხადო ზედმეტი თანხა იმ ოპერატიულის რაოდენობაში, რომელსაც არასდროს არ გამოიყენებ და რეალურად არ გჭირდება. თუ არ ხარ ძიმე თამაშების მოყვარული, 6 გიგაბაიტი დარწმუნებული ვარ, საკმარისზე მეტი იქნება და ოპერატიულის სიმცირე არ შეგაწუხებს მინიმუმ 2 წელი მაინც. მაგრამ თუ გიყვარებ ძიმეწონიანი თამაშები, ოპერატიულში შენთვის არასდროს არ იქნება ზედმეტი, განსაკუთრებით მაშინ თუ smartphone-ის შეცვლას ერთ წელიწადში არაპირებ. ესე იმიტომ ხდება, რომ smartphone-ებში არსებულ ვიდეო ჩიპებს არ აქვთ საკუთარი მეხსიერება და საკუთარი გრაფიკული დავალებების შესასრულებლად, მათ უწევთ, რომ smartphone-ში არსებული ოპერატიული მეხსიერებიდან აიღონ რაღაც ნაწილი და გამოიყენონ. რაც უფრო დიდია ელემენტის მოცულობა, მით უფრო დიდხანს გაძლევს smartphone-ი დატენვიდან დატენომდე. ხომ ლოგიკურია? არა და არ არის და რატომ? მოდი ჯერ იმანზე დავფიქრდეთ, რა მოიხმარს ელემენტის რესურს ყველაზე მეტად, ანუ რა აჭეს. ეს არის, რა თქმა უნდა, ჩიპსეტი და ეს არის ეკრანი. მაგრამ განსხვავებულ ჩიპსეტებს და განსხვავებულ ეკრანებს ახასიათებთ განსხვავებული ენერგომოხმარება. ამიტომ შეიძლება ძალიან მარტივად smartphone-მა, რომელსაც აქვს ბევრად უფრო პატარა და მცირე ზომის ელემენტი, საკუთარი ენერგოეფექტური ჩიპსეტის და ეკრანის ხარჯზე დატენვიდან დატენვამდე ბევრად მეტხანს იმუშავოს, ვიდრე smartphone-მა, რომელსაც აქვს უფრო დიდი ზომის ელემენტი. ამას გარდა ამ საკითხში უზარმაზარ როლს თამაშობს ასევე პროგრამული ოპტიმიზაცია და smartphone-ის შერჩევისას მხოლოდ ელემენტების მოცულობით მსჯელობა არასწორია და შეიძლება შეცდე და შეარჩევი smartphone-ი, რომელიც უფრო ნაკლებ ხანს ძლებს. ამიტომ უმჯობესი იქნება სანამ არჩევანს გააკეთებ, გადაამოწმო ის თუ რა შეუძლიათ ამ smartphone-ებს რეალურ ცხოვრებაში რამდენ საათს ძლებენ დატენვიდან დატენვამდე, ან უბრალოდ შეგიძლია იკითხო ჩვენს Facebook ჯგუფში, რომლის ლინკიც არის რა თქმა უნდა ვიდეოს აღწერაში. Smartphone-ებში არსებული Wi-Fi მოდემები სიგნალის მიღებას ძირითადად ახორციელებენ პატარა Wi-Fi ანტენის გამოყენებით, რომელიც კორპუსის უკანა მხარეს არის დამალული. ზოგ smartphone-ში სადიმალება ეს ანტენა, ზოგ smartphone-ში სად, მაგრამ ყველას აერთიანებს ის, რომ თუ კორპუსის უკანა მხარეს იმ ადგილს კარგად დაფარავთ, რომლის უკანაც არის ეს ანტენა, Wi-Fi-ს მიღება ძალიან გაუარესდება. ეს მომენტი ალბათ განსაკუთრებით გეიმერებისთვის არის ყურადღების მისაქცევი, იმიტომ რომ თამაშის პროცესში ფაქტიურად კორპუსის მთელი უკანა მხარე კარგად იფარება და თუ არ გინდა რომ smartphone-ი შეიძინო დღეს და რამდენიმე დღეში აღმოაჩინო რომ Wi-Fi-სთან დაკავშირებით რაღაც პრობლემები გაქვს, შეძენის მომენტში კარგად დაფარე კორპუსის ის ადგილები, რომლებსაც smartphone-ის გამოყენებისას დაფარავ და დააკვირდი როგორ მოიქცევა Wi-Fi, ხომ არ გაუარესდება მიღება.
ყველას გვინდა სახლში ძალიან სწრაფი Wi-Fi, რომ მთელი სახლი დაფაროს და ვიგრძელოთ ბოლომდე. ამიტომ ძალიან ბევრი არის შურეს პლუს, ყიდულობენ თანამედროვე როუტერებს, თანამედროვე სტანდარტების მხარდაჭერით. მაგრამ საძაღლია მარხის თავი. თუ შენს smart მოსანებების მიერ სხვა მოწყობილობას არ აქვს იმავე სტანდარტების მხარდაჭერა, რაც Wi-Fi როუტერს, მაშინ ეს მოწყობილობა მაინც ძველი სტანდარტების გამოყენებით დაუკავშირდება Wi-Fi როუტერს და ესეთნაირად ამოჩნდება, რომ ამ Wi-Fi როუტერში ყოველად გაქვს ეს უზარმაზარი თანხები გადაყრილი, ასე რომ ეს მომენტი აუცილებლად გაითვალისწინებთ. ჩიპსეტი ჩვენი smartphone-ის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია და მისი შერჩევისას დაშვებული შეცდომა კი ყველაზე მტკივნეული. ძალიან ხშირად, როცა ადამიანები დგებიან არჩევანის წინაშე, ირჩევენ უფრო სუს ჩიპსეტს, იმიტომ რომ გონიათ უფრო მძლავრი. ამ თემასთან დაკავშირებით ახლა დეტალური ვიდეო არის, მაგრამ მოკლედ რომ ვთქვათ, დაივიწყე არჩევანის გაკეთება ჩიპსეტის წარმოებლის მიხედვით. მიდგომა, რომ MediaTek's Kirin Jobia, Kirin's Qualcomm-ი, Qualcomm's Snapdragon-ი და ასე შემდეგ არის აბსოლუტური სისურვილე და ესეთ აზრს საერთოდ ცისასხვის უფლებაც არ აქვს. ძალიან მარტივად შეიძლება კონკრეტული MediaTek-ი ჯობდეს აბსოლუტურად ყველა სხვა დანარჩენ ჩიპსეტს, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ კონკრეტულად რომელ ჩიპსეტს ადარებ რომელს. სიმძლავრის გაზომვა ძალიან მარტივად შეიძლება, არსებობს ტესტები, რომელიც ამოწმებს ამ ჩიპსეტის შესაძლებლობებს და გააძლევს კონკრეტულ ქულას. ის ჩიპსეტი, რომელიც აიღებს ამ ტესტებში, უფრო მაღალ ქულას იქნება შესაბამისად უფრო მძლავრი. ესე ტესტებს ქვია ბენჩმარკები და თუ შენ არ იცი ზუსტად, ვერ ერკვევი იმდენად კარგად, რომ მონაცემები შეაფასო, რომელი იქნება უფრო მძლავრი, შეგიძლია ნახო ბენჩმარკის შედეგები და ესეთნაირად გაიგო, რომელი არის უფრო მძლავრი. ამ ინფორმაციის მოძიება შეგიძლია ინტერნეტშიც, ან უბრალოდ უშუალოდ სადაც ყიდულობ მაღაზიაში smartphone-ებს, ჩაწერო ადგილზე ეს ტესტები და ესეთნაირად შენ თვითონ დარწმუნდე და ნახო, რომელი არის უკეთესი. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, არსებობს უამრავი ადამიანი, რომლისთვისაც smartphone-ის შერჩევის დროს გადამწყვეტი ფაქტორი არის ბრენდი. მეც პირადად უამრავჯერ მქონია შემთხვევა, როცა მოდის ჩემთან ადამიანი, რომელიც ფეხებზე არ მკიდია, ეს ადამიანი მეკითხება ამ და ამ ბიუჯეტში რა ვიყიდო და მე მას ბუნებრივად ვურჩევ საუკეთესო ვარიანტს. მაგრამ ამ ადამიანს მაინც რაღაცა ეხამუშება და ვეკითხები რა ხდება, ნუ რა არის საფიქრალი აშკარად ეს smartphone-ის ყველა სხვა დანარჩენ ვარიანტს ჯობია და ეს ადამიანები მორიდებით ამბობენ ხოლმე, რომ ну ის მაინც Samsung-ია, მაინც Xiaomi-ია, მაინც iPhone-ია და ასე შემდეგ. ხო გაგიგია როგორ ამბობენ? ეგ კი, მარა, არ გიძულდე ყველგან არის, ჩემო ძმა. ზუსტად ესეა ტექნიკაშიც. ნებისმიერ ბრენდს აქვს კარგი და ცუდი smartphone-ები და თუ შენ ეს ბრენდი არ ჭირდება სოციალური სტატუსისთვის ხაზის გასასმელად, რაშიც მეც უცნაურად ვერაფერს ვურხედავ, მაშინ smartphone-ის შერჩევისას ბრენდი უნდა იყოს ის უკანასკნელი კრიტერიუმი, რომელსაც შეიძლება ყურადღება მიაქციო და არანაირად პირველი. დღეს ყველა smartphone-ი ბიუჯეტურ კლასშიც კი საკმაოდ სწრაფია, გამოიყურებიან ლამაზად და აქვს ნორმალური ეკრანები, ამიტომ ადამიანებისთვის გადამწყვეტი ფაქტორი უკვე ალბათ ხდება კამერა. ის თუ როგორ შეარჩიო კამერა დეტალურად, მინიმუმ 20-წუთიანი ვიდეოს თემა, რომელსაც ძალიან მალე მოვაბამ თავს, მაგრამ მოკლედ რომ ვთქვათ, დაივიწყე მეგაპიქსელები. მეგაპიქსელები არის კამერის ყველაზე უნიშნულო მახასიათებელი და მეტი მეგაპიქსელი არანაირად არ ნიშნავს უკეთეს ხარისხს. რაც შეეხება კამერების რაოდენობას, ესეც არის მხოლოდ და მხოლოდ მარკეტინგული ხრიკი. ბევრმა ადამიანმა უბრალოდ არ იცის ეს დამატებითი კამერები რისთვის არის, არც იყენებენ და გონიათ, რომ 4 კამერა ნიშნავს 4-მა ხარისხს და ეს 4-ვე კამერა ერთად რაღაცას აკეთებს. თუ გინდა შეარჩიო უკეთესი კამერა ფონი და გაქვს რამდენიმე ვარიანტი, მიდი ამ smartphone-ებით ერთი და იგივე ობიექტს, ერთი და იგივე პირობებში გადავუღე ფოტო, შემდეგ ეს ფოტოები გადაიტანე ერთ მოწყობილობაზე აუცილებლად და შეადარე და შენი თვალით ნახე როგორია. თუ ერთ მოწყობილობაზე არ გადაიტან და ერთ ეკრანზე არ ნახავ, სხვადასხვანაირი ეკრანის ფერების გადმოცემის და ამ ფოტოების სხვადასხვა ალგორითმებით დამუშავების გამო შეიძლება რომ შეცდომაში შეხვიდე და უგვარესი ფოტო მოგეჩვენოს უკეთესი. თუ ესეთი შესაძლებლობა არ გაქვს, დიდი ალბათობით გეყოლება ვინმე ბლოგერი, ვისაც ენდობი და ნახე ამ ბლოგერის მიერ ამ კამერების დეტალური შედარება. ბევრი ფიქრობს, რომ თუ ექნება smartphone-ი მაღალსიხშირიანი ეკრანით, მაგალითად 90-120 Hz, თამაშებში ავტომატურად ექნება ამდენივე FPS-ი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ხშირად ესე არ არის და არა. ეკრანის ჰერცების რაოდენობა მიგვითითებს იმაზე, თუ რამდენი კადრი წამში, ანუ FPS-ი შეუძლია მას რომ აჩვენოს იდეაში, მაგრამ ის თუ ამ ეკრანზე რამდენი კადრი წამში გამოვა, ეკრანზე არანაირად არ არის დამოკიდებული და ამაზე სრულიად 100%-ით არის პასუხისმგებელი ჩიპსეტი. ამის შესახებ ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს ინფორმაცია, აქვთ არასწორი მოლოდინები, რითაც სარგებლობენ მარკეტოლოგები და ზუსტად მათი დამსახურებაა, რომ ბაზარზე არსებობს ძალიან ბევრი smartphone-ი მაღალსიხშირიანი ეკრანით, რომლებშიც გამოყენებულია იმდენად სუსტი ჩიპსეტი, რომ არათუ თამაშებში არ შეუძლიათ ეკრანის შესაბამისი FPS-ის მოცემა, არამედ უბრალოდ Android-ის ინტერფეისში და მენიუშიც კი ვერ ახერხებენ ამის გაკეთებას. ამას გარდა ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ ფიზიკურად თვალით ვერ ამჩნევს იმ სხვაობას, რომელიც ჩვეულებრივ 60 და მაგალითად 90 ჰერციან ეკრანებს შორის არის და თუ შენ ესეთი ტიპის ადამიანებს მიეკუთვნები, არ ღირს ზედმეტის გადახდა იმაში, რასაც ვერ ხედავ.
მაგრამ თუ მაღალ სიხშირიან ეკრანს ყიდულობ იმისთვის, რომ თამაშებში კონდეს მაღალი FPS-ი, იმისთვის, რომ არ დარჩე იმედგაცრუებული და მოტყუებული smartphone-ის შეძენამდე, გადაამოწმე მასში გამოყენებული ჩიპსეტის შესაძლებლობები, რომ იცოდე რამდენ FPS მოგცემს ამ თამაშებში. შეგიძლია საძიებო სისტემების გამოყენებით დამოუკიდებლად მოიძიო, ან უბრალოდ შემოგვიერთი Facebook ჯგუფში და ძალიან მალე ამომწურავოთ ადეკვატურად და დიდი სიხარულით გიპასუხებთ. ჯგუფის ლინკი, რა თქმა უნდა, ვიდეოს აღწერაში. თუ თვლით საინტერესო იყო და სასარგებლო, მოიწონე ვიდეო, რაც მთავარია გამოიწერე არხი, იმიტომ რომ შეცნობები და ნიუანსები კიდევ ძალიან ბევრია, რომლებზეც უკვე ამ ვიდეოს მეორე ფინალურ ნაწილში ვისაუბრებ. არ გემშვიდობები, შევხვდებით ალბათ მალე.